ქუთაისი მოწოდების სიმაღლეზეა? რა თქმა უნდა. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველას გვერდში დგომისთვის, პატივისცემისთვის, დაფასებისთვის, იმ ყურადღებისთვის, რასაც ჩემს მიმართ იჩენენ. ყველაფერი კარგი არის, იმ ერთი ზარის გამოშვებაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ნამდვილად ეხლა თითოეული ჩვენგანისთვის, მაგრამ აქ არის კიდევ ერთი რამ, რასაც ყურადღება უნდა მიაქციო. აი ხალხზე ვსაუბრობდით წეღან და იმ ადამიანების სიმრავლეზე, ვინც ჩვენს ირგვლივ ტრიალებს. ჩვენ ვირჩევთ კონკრეტულად ერთ ადამიანს ცხოვრებაში და არაერთხელ მithქვამს პირადად თქვენთვის, რომ ეს ადამიანი ჩემი ცოლი არის და კიდევ ვახსენებ, ყოველთვის ვახსენებ და იმის ირგვლივ ტრიალებს ყველაფერი. ქუთაისი იწყება ამ წუთას ჩემი და იწყება ყოველთვის ჩემი ცოლიდან და მერე ხდება ყველაფერი დიდი. სიყვარული, მაგრამ აი იმ ადამიანებს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო უმეტესწილად, ვისაც შეიძლება არა აქვს თუნდაც იმ ერთი ლარის გამოგზავნის საშუალება, მაგრამ აი გაზიარებას და იმის ნახვას, რომ იმ ერთი ადამიანიდან ნახულობს ყველა, 10. იმ 10-დან ნახულობს 1000, 1000-დან 2000 და ესე იზრდება და ესეც ძალიან გვეხმარება თითოეულს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო ყველა იმ თითოეულ ადამიანს, ვინც გვერდში გვიდგას, მხარს გვიჭერს და ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ შემოვძვრეთ თქვენს გულებში, რომ ის სიყვარული შეგაგრძნებინოთ, რასაც ჩვენ ვგრძნობთ სცენით. გენაცვალე, მოდი სამივემ ერთად, ვინც ჩვენ მხარს გვიჭერს და ჩვენს გულშემატკივრებს, ერთი აპლოდისმენტები შეიძლება და მადლობა ძალიან. ნამდვილად. ბიჭებო.